Shinagan Sakmete Saministros, Canon Proiectis, Mihedvit Narcoticuli, Sașolebis, Ahale Psicoactiuri, Psicotropuli de Zlier Mokmedi, Niftierebebis, Casarebistuis, Sakartolos Sisli Samartlis Codexit, Dadgenili Sasgelim Katsrteba, Narcoticuli Sașolebis, Casarebistuis, Sasgeli Sahit Tau Suplebis, Ahquetis, Minimaluri Odenuba, Exidan Atlam de Geyser Deba, Ekim Narcologi Zaza Abuladze, Chuentan Saubrises Atshadebsrom, სახელმწიფოს მიერ შემუშავებული კანონ პროექტი სრულიად მისაღებია და ის უფრო მკაცრი უნდა იყოს იმ პირებზე, ვინც მოზარდებში ნარკოტიკული საშუალებების რეალიზაციას ეწევა. Stigma როგორც არის ქვეყან საზოგადოებაში, რომ ამისგან გავიმიჯნოთ, იმიტომ რომ ეს არის ცუდი ადამიანი, ცუდი პიროვნება, ეს არის აი განკმაყოფილებელი და ესა, ამას აბსოლუტურად არ ვეთანხმები. პირიქით, ადამიანს ასეთ მდგომარეობაში ჭირდება გვერდში დგომა, თანადგომა, თქვა აქ დაწყებული იგივე აი სამედიცინო მომსახურეობი და გვერდში დგომით, შემდეგ სოციალური და ყოფითი პრობლემების ზნაირად მოგვარებით. ხალი კანონპროექტი, რომელიც ახლა მუშავდება, ეს ითვალისწინებს საჭელის გამკაცებას ნარკო რეალიზატორების მიმართ. Მე ამას აბსოლუტურად ვეთანხმები რეალიზატორების მიმართ. ნამდვილად უნდა იყოს ძალიან მკაცრი საჭელი, ვინც განსაკუთრებით ვინც ამის რეალიზაციას ახდენს ცოტა პატარა ასაკის მოზარდთაობაში. ჩვენი გადამღები ჯგუფი დაინტერესდა, თუ რას ფიქრობს საზოგადოება შემუშავებულ კანონ პროექტზე. უმრავლესობა ნარკორეალიზატორების მიმართ გამკაცრებულ კანონს დადებითად აფასებს. Ну, რა თქმა უნდა, ნარკოტიკის მოწინააღმდეგე ყველა ვართ ჩვენ ნორმალურად მოაზროვნეები და რომ შეინახავენ და მერე გაყიდიან, არა, სწორი, რა თქმა უნდა. შესაბამისად, არც პატიმრობის და ადამიანის და ჩაგვრის ღირსისა ვარ, რა ქვია, მომხრე, მაგრამ გააჩნია რა სიმძიმით იქნება ეს. დადებითად ვაფასებ, კი, ნამდვილად. ანუ არ ვარ მომხრე ნარკოტიკების მოხმარების, რა თქმა უნდა. და ალბათ სწორი გადაწყვეტილება იყო. ალბათ დადებითად. იმიტომ რომ ბევრი ადამიანის და მეჩმეტეს ახალგაზრდების ჩამრთელობას აყენებს ძალიან დიდ ზიანს, ამიტომ ჩემი აზრით ერთ-ერთი სწორი კანონია, რომელიც შეიმუშავა პარლამენტმა. ვინც დამნაშავეა და ნარკოტიკს ყიდის, უნდა დაისაჯოს ნამდვილად. რომ იზოლირებული რო იქნებიან ახალგაზრდები, აღარ მოიმოქმედებენ ცუდ რამას. საჟელი როგორ არ უნდა იყოს, მაგრამ ზომას, ზომის ფარგლებში რა, ანუ ის რაოდენობა, რაც შესაძლებელია რომ ჯიბით ატაროს, სიტყვაზე ვამბობ, ეგს უნდა იყოს დასაშვები და დანარჩენი იმაზე მეტი თუ იქნება დაჟავდი უნდა იყოს, რა თქმა უნდა. შემუშავებული კანონ პროექტით მკაცრდება სანქციები ფსიქოტროპული ნივთიერების, მისი ანალოგის ან ძლიერ მოქმედი ნივთიერების უკანონო გასაღებისათვის. ასევე 12-დან 17 წლამდე თავისუფლების აღკვეთით დაისჯება ის პირი, ვინც დიდი ოდენობით გაასაღებს ნარკოტიკულ საშუალებას.